მინდა გამოვეხმაო, რომ მიმდინარე წლის 28 თებერვალს რუსთავი იორის ეთერში კერძოდ გადაცემა ბიზნეს კურიერში გასულ სიუჟეტს, რომელიც საქართველოს ციფრული მიწისა და მაუწყებლობის გადასვლის პროცესში მთავრობის მიერ სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის ეგრეთ წოდებული სეტობოქსების შეძენის და დარიგების პროცესს ეხებოდა. მინდა მკაფიოდ დავაფიქსირო ჩვენი პოზიცია და განვაცხადო, რომ აღნიშნული პროცესი წარიმართა სრული გამჭვირვალობით. აღნიშნული პროცესი დაიწყო ჯერ კიდევ 2014 წლის მაისში, რამოდენიმე ეტაპიანი პროცესი იყო, რომლის დროსაც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი გვეხმარებოდა თვითონ პროცესის შემუშავებას, ხოლო პროცესის ზედამხედველობას, ხოლო თვითონ ეს მოწყობილობა შეირჩა და მოწყობილობის შერჩევის პროცესი მიმდინარეობდა ფინეთის ერთ-ერთ საექსპერტო ლაბორატორიაში. თავდაპირველად, როდესაც გამოცხადა აღნიშნული შესყიდვა, 21-მა კომპანიამ შემოიტანა განაცხადი, თუმცა მხოლოდ 7-მა კომპანიამ საბოლოოდ გააგზავნა ფინეთში აღნიშნული სეტობოქსი იმისათვის, რომ ის გატესტილიყო. შემდგომში უკვე სამი ეტაპი მოხდა და სამი ეტაპის განმავლობაში ხდებოდა უკვე იმ ხარვეზების თუ გასასწორებელი მიმართულებების აღმოფხვრა, რომელიც თითოეულ სეტობოქსში არსებობდა. და უკვე 20 ოქტომბერს გამოვლინდა სამი კომპანია, რომელმაც ასე ვთქვათ სამი ეტაპი გაიარა, რომლებისგანაც შესაძლებელი იყო აღნიშნული სეტობოქსების შეძენა. მინდა აღნიშნო, რომ ეს კომპანიები იყო ჩინური კომპანია ნიულენდი და ჩინური კომპანია კონკა, და აგრეთვე იყო კომპანია IG ტელეკომი. ამათგან მინდა აღნიშნო, რომ ჩინურ კომპანია კონკას და ჩინურ კომპანია ველავის ჰქონდა წარმოდგენილი საკუთარ ტექნოლოგიებზე სეტობოქსები, ხოლო IG ტელეკომს ჰქონდა წარმოდგენილი სხვა პლატფორმაზე სეტობოქსი. მესამე რაუნდის ბოლოს, როდესაც უკვე საბოლოოდ უნდა მომხდარიყო რესივერის შერჩევა, ამ პერიოდში IG ტელეკომმა მიმართა უკვე ამ ფინურ ლაბორატორიას, სადაც მან სრულად შეცვალა უკვე თავისი მანამდე წარმოდგენილი სეტობოქსი და კონკას მიერ ნაწარმოების სეტობოქსი შესთავაზა, ანუ ის სეტობოქსი, რომლითაც ერთი კომპანია უკვე მონაწილეობდა. და ჩვენ გვთხოვა, რომ აღნიშნულით განგვეხილა ეს ყველაფერი, თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული სეტობოქსი ამ კომპანიას ნაწარმოები არ აქვს და არც ერთი ცალი მას არ ჰქონდა გამოშვებული. შესაბამისად, უკვე ფასთა კოტირებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, თუ რა იყო მოცემული, საბოლოო ჯამში შერჩეული იქნა, როგორც უკვე აღნიშნეთ, თავისი ფასიდან გამომდინარე და მახასიათებლიდან გამომდინარე კომპანია, რომელმაც საუკეთესო ფასი შემოგთავაზა. აქვე მთელი პასუხისგებლობით მინდა განვაცხადო, რომ ბრალდებები, რომელიც იყო გაჟღერებული, არის სრული სისულელი და ცილისწამება. ეკონომიკის სამინისტრო სრულად ემიჯნება ყველანაერ ფარულ გარიგებებს თუ მორიგებებს ვინმესთან, ვისთანაც არ უნდა იყოს. აქვე გულდაწყვეტით მინდა განვაცხადო, რომ აღნიშნული კომპანია, რომელსაც რუსთავში გააჩნია მიკროელექტრონიკის ჩიპების წარმოების საწარმო, მონაწილეობას იღებს პროგრამაში აწარმოებს საქართველო და მას აქვს აღებული სესხი ამ პროგრამის ფარგლებში. და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი წარმოების განვითარება და ყველანაირად ხელშეწყობა. თუმცა ვერანაირად ვერ მივცემთ ვერავის უფლებას, რომ ეკონომიკის სამინისტროს და კერძოდ კი ციფრული მაუწყებლობის სააგენტოს, რომელმაც ძალიან კარგად და პროფესიულ დონეზე გაართვა თავი ამ ძალიან რთულ პროცესს და ძალიან რთულ ტენდერს, მივცეს შესაძლებლობა იმისა, რომ ცილი დასწამონ. ამავე დროს, რახან მეძლევა შესაძლებლობა, მინდა მოუწოდოს უყველას ადგილობრივ მწარმოებლებს და იმპორტიორებს, რომ ბაზარზე შეიქმნება საკმაოდ დიდი მოთხოვნა ეგრეთ წოდებული სეტობოქსების, იმიტომ რომ სახელმწიფო დღეს აფინანსებს სოციალურად დაუცველთათვის აღნიშნული ტექნიკის მიწოდებას, მაგრამ აქ არის საკმაოდ დიდი შესაძლებლობა იმისა, რომ ეს სეტობოქსები, ანუ ანალოგიური სეტობოქსები იყოს შეთავაზებული მოსახლეობისათვის, რაც საკმაოდ დიდი ბაზრის წილი იქნება. და მინდა ყველას მოუწოდო, როგორც იმპორტიორებს, ისევე ადგილობრივ წარმოებლებს, რომ აღნიშნულზე ყურადღება გაამახვილონ და შესაბამისად ყურად იყონ.